Batumis Bulvaris administratsiam 2013 წელს skateparkis ასაშენებლად გამოყო 290000 ლარი. Სერვისის მიმწოდებელმა კომპანიამ 250000 ლარი დახარჯა, თუმცა skateparki აშენებული არ არის. უნდა ითქვას, რომ ბათუმის ბულვარმა რამდენჯერმე სცადა მშენებლობის დასრულება, თუმცა უშედეგოდ. ეხლა რჩება 4 ვარიანტი. ვარიანტი A. დაასრულონ მშენებლობა. ვარიანტი B. დალუქონ მშენებლობა. ვარიანტი G. მოახდინონ დემონტაჟი და ვარიანტი D. წაიკითხონ კანონი.